Arti žini sumi. Vi to sumi, duguri? Arti žini sumi. Vako, vako. Medi regio Erku. Raga zeti numeri mai çava. Reti ala gaz ori güydü amis mere, mere. Mogueci mere, gada vita. Ooo. Reşe mogueci. Kır, verda vita, çıkam. Başı, duguri duruyorsa. Kulti bak kolu. Vah, güçü bak, aç tamir. Sağlam şudobisa. Mogesalvebi da zalyan, oyme. Da zalyan mixaria ro amitsala lamazda shvenier darbashi amitsala gadasarev khalakshi, romelis zalyan uqvarda tavis droze chvens chveni ansambli Iberias da tkomda da mis khemzvalels unicheres musikos baton Aleksandre Basilaias. Es misi usaqvarlesi adgili iqo. Da ფოტოშორის ზუგდიდში ჰქონდა ხოლმე 10, 12 და 14 კონცერტი. თან ხაჭს ყველაზე დიდი მადლობა მინდა უთხრა ზუგდიდის მესვეურებს. მინდა მოვიწვიო სცენაზე, ფარდა დაკეტილია ის ეგებოდა, ფარდა რომ გაიღება იქ რაღაცები იქნება, არაფერი არ ხდება. იქ ელემენტარულად ეხლა იქნება ჩემი კოლეგა, ბატონი ვახტანგ დადიშვილი. აბა, ნობა თქვენი. ჯუჯებს უსნუდება 30 წელი. ჯუჯებს. ხო, ქერე ივერიას 45. ივერია 47, მაგრამ შენ ამ ეთყობა რამე ხა, ხო 73 წლისაა. ხო არ ეთყობა? ა? არ ეთყობა. ასე არ ეთყობა. სადაც მეთყობა თქვენ იმას ვერ ხედავ. შენ ახალ ქეთევანის мама და ზაქარას არაძლევს შენ საკუთარ ქალიშვილს, იმიტომ არ მიყვარს ზაქარა. რა თქმა უნდა, მოგიდეხები? ჩაკიდები. არ არისო, ჩემი საცითო მაი მე მინდაო ყვავიო. სიყვარული მოვა ჩემ მოდომა, მოვა თავისთა ყველა ვერი ვარ. ყოფილი ბავშვებით, ბავშვებით, ხაცებით. წავი და მოჩუმარ. ვინც არ იმდა რომ ტიში როგორც არის. სისახლე. ა მოიძალო? სისახლე. აკასტელი. ვიფიოთ მისინა. აკარა ხავო. ჯენარი ხავო. მიჩიმო მიჩიმო.
Salam shudobi, chelo dupasebo. Vikhariya ro aym lamas kalakshi. Lamas senas ese momitsia gamosla dedikhnis shemdeg. Chemi akhalgazdoba akama gatarebuli achebtaobis khalti vits ari albat dametakhbebian. Makhsus ro gor shemokhelde, sevgia mitvali. Chebages ki ise vakhta, sheni kotsis kvali. ერთადერთი ქალბატონი, მე თავიდან ვახსენე, რომ მინდა დიდი მადლობა უთხარი თამას ქაჯაიას, დღევანდელი კონცერტის ორგანიზებისთვის. მარგალო ბალოშხვარენა
გავწაოთ იუმორისტული მონოლოგი და ვინემ წაგიკითხავდეთ ამ მონოლოგს, მინდა გავაკეთოთ პატარა შესავალი საქმე იმაში, რომ მე ცხოვრობდი ძალიან დიდხანს მოსკოვში, მყავდა რუსული ოჯახი, გავშორდი რუს ცოლს, ჩამოვიდი საქართველოში. ვიფიქრე, რაღა რუსები ვამრავლო, მოდი მოიყვან ქართველ ცოლს მე. მე ვიფიქრე, ქართველიგან უფრო მეტი გურული ვარ და მოდი გურულს მოიყვან მეტი და რო დავფიქრე, რა არის გურული ქალი ოჯახში, მოიყვანე კახელი. არა და არ ჩუნდება. ინდა გრიგორია გაჩუნდეს ერთხელ. ასრა ბაზარში ვიყავი და იმზე დილი დამლაპარაკებელი რო არ ხარ, ზესელ ლაპარაკება. ჰე, ამოდი ახლა, ამოდი. სპედაგოგული ხარ თუ არა, ქუჩაში რომ მიდიხარ, ესაც ის ადამიანი გაახსენებს ამათო იმ ცხოვრებას, ზოგი ზამთრობს, ცხენს გან, ზოგი ხორცს გან, ზოგი ხასიათს გან, ზოგი მადიდრავს და ასე შემდეგ. ეხლა მე მინდა შეგწროთ მონოლოგი, სადაც ოჯახის უფროსი მოგიყვება თავის სატკივარს, ანუ მისი ოჯახის წევრები ყველანი გვანან ამა თუ იმ ვერი მინდა უნდა ხოცოც ხლად მეუთხა რადგანა შილო ზოპარჩი დასმა განიგერ სამზარეულოში ბიბეშენი ხაჭაპრებს აცხობს დედაშენი ციქარის თუკი გენაპრები თუკი გესიფრები თუკი ფრებასი ბატონი ნუგზარ ერგემრიძე გესალმებით. მოგხარდათ. როგორ ფიქრობდა ძალსული წლები? ოცნების ქოშებს როგორ ვაგებდი? როგორ ვაქებდი მაშინაც მომენტს? და თბილი სიტყვით როგორ ვასწრდი? თქვენი სახადა კარგი იქნება უფრო ხშირად რო ჩამოვიდნენ და დღევანდელი დღე საკონტო აქციაც ზუსტად ამის ნიშანია და ზუგდიდი ყოველთვის მზად არის. მითუმეტეს ჩვენივრად ჩვენი განთქმული აქ თავის დროზე ივერია კონცერტს ატარებდა ზუსტად ამ დარბაზში. მომერიდა, თორე კიდე მინდოდა მემღერა. მომერიდა. მიგიოდა. აი, სანდიკო, მომერიდა. აი, გასა. აჩენ მე. მაგ მასვედა. დამტოვა კენტა. იყვარ ხარსვედა. მიდგა ხარსვედა. ვა, სვედა.
Шабар, сюда. Давай, давай, все, кацепсе. Браво, сетяхи, кацепи. Орио мокце? Эрти, мимо бечи. Эса хали, дагасе, микуак, тазерили. Мейца, гуру, хай, дазе, магдазерили. შეგოდება რომ დადგება ეს რო არის კიტრის ჭერმა მიყარწეთ რა ქვია აა ჭიდი ჭიდი ხო ე მაგ იმაზე მოდი პრობდი გავაკეთე პირველი ისა ჯერ მე შენ მე ორივე ერთად და ასე შემდეგ და დაახლოებით პირველ შეხალ დავა ქვია მოიცა ვერ ხედავ ეფესზე დაიწყო კი მე მთლიანი გურული ვარ მე ქართლელი მყავდა мама მე კეთილი აბდალი ვარ მე ვარ უზელი აბდალა და ხო ღია ხო რა ვერ დევიწყე ახლა შემოდგომა რომ დადგება ვირჩეთ ახალ მთავრობასო მერე ვიწყებთ მის გინებას ვატლი გინებთ ამენასო და ასე შეიძლება ევროკავშირში ხარ დღეს ხვალ ნატოში ასრაფად შეხვალ მე უღლეს თუ ქვია ნატო და თუ ოცნება ასრულდება თუ ივარგესებ თავრობა ნაციონალებს დარჩებას ერთი ხელით მოძრაობა და თუ კი მართავს მაშინას წო თუ თვრება და იგინება Mikelos mašin asoda. Ახლა კაცები. კაცები. გაუმარ! მიგზარი. ბატონი ვახტანგი, ბატონი ბესო, ბატონი ბიძინა. ულამაზესი ხალხი წარდგნენ თქვენ წინაშე და ახლა მეც მინდა რაღაცნაირად მოვზინჯო და ხვდები რომ განწყობა არის, ტაშის განწყობა არ არის, უფრო ძლიერა. სიმღერის განწყობა არის დარბაზში, აბა ძეგმე და მერე თქვენ. ვეიე! ვეიე! ადასარებია, ძალიან მაგრამ ღერით კიდევ ერთხელ ვო! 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 ხოლმე ზნაც, ცეკვის განწყობა თუ გაქვთ ახლა თქვენ? მაშინ სცენაზე წავიდა, მოვიდა სულ. აბა სადარია ბავშვები, წავიდა, მოვიდა სულ ხოლმე? შესანიშნავია ეს სიმღერა არის ახლა მე რომ მეორე არის ფისიჩეს ბახში ვიღინებ ყველა სიმღერა რომელმა იმღერეთ აკავა აი ზეპილატეთი ზურა აი ზეპილატეთი სამა ყველა სიმღერა ფისიჩეს ბახში ვიღინებ ხანი ჩვენს ტერაჯო ვიღელა ჩვენ
უბრალოდ. უბრალოდ. Ангелос, спаси, мера, давай.